იცი, რომელი მთავარანგელოზის სახელია ღმერთის მსგავსი? მიქაელი, ზეციურ ძალთა წინამძღოლი. ოდესღაც, სანამ შეიქმნებოდა ნათელი, ვარსკვლავები და თვით დროც კი, ღმერთმა შექმნა უხილავი, სულიერი სამყარო, ანგელოზებით სავსე, რომლებიც მის დიდებას ირეკლავდნენ. მათ შორის იყო ერთი ყველაზე ბრწყინვალე, სახელად დილის ვარსკვლავი. მაგრამ მან მოინდომა ყოფილიყო ღმერთივით. არა მისი ნათლის არეკლით, არამედ საკუთარი დიდებით ბრწყინვით და თქვა გულში: ავიდე ზეცაში და ვიქნები მსგავსად უზენაესისა. და შეიცვალა იგი, სიყვარული იქცა სიძულვილად, მადლიერება შურად და მრავალი ანგელოზი გაჰყვა მას. მაშინ გამოვიდა მიქაელი, მისი სახელი იყო პასუხი და გამოწვევა, ვინ არის როგორც ღმერთი და იქმნა ბრძოლა ცაში. მიქაელი და ანგელოზნი მისნი ებრძოდნენ დრაკონს და ვერ გაუძლო მან და აღარ მოიძებნა მისთვის ადგილი ზეცაში და განდევნილ იქნა იგი, ეშმაკი და სატანა, მასწუნებელი მთელი ქვეყანისა. მაგრამ გამარჯვება არ მოვიდა ძალით, არა მახვილით, რადგან რა მახვილი შეიძლება იყოს სულიერ სამყაროში. მიქაელმა და ნათლის ანგელოზებმა გაიმარჯვეს ერთგულებით, ღმერთთან ერთობით, ნათლის, სიყვარულისა და სიკეთის წყაროსთან. ვინ არის ღმერთივით? მიქაელი.